გამარჯობა, მე ვარ ნიკო და ეს არის პოდკასტების სერია გამონათქვამები და წერილები. დღეს კი თქვენ ამ პოდკასტში მოისმენთ წერილი ჯერალდინას, ჩარლი ჩაპლინი. ჩემო გოგონა, ახლა ღამეა, შობა ღამე, ჩემს პატარა ციხესიმაგრეში ყველა უაბჯრო მეციხოვნემ, ძელს მისცა თავი, სძინავ შენს და-ძმას, დედა შენსაც კი ჩაეძინა. შენ ისე შორს ხარ ჩემგან, მაგრამ დაე, თვალის ჯინი წამერთვას, თუ ახლაც, ამ წუთს, შენ სურათს არ ვუმზერდე. ის აქ არის, მაგიდაზე, ჩემს გულთან ახლოს, შენ კი სადა ხარ? შორს, ზღაპრულ პარიზში, ელისეს მინდვრების თეატრში, დიდებულ სცენაზე ცეკვავ, ხომ კარგად ვიცი ეს, მაგრამ მაინც, წყნარი ღამის მდუმარებაში, თითქოს ცხადად ჩამესმის შენი ნაბიჯების ხმა. ვხედავ შენს თვალებს, ზამთრისაზე გაბნეული ვარსკვლავებივით რომ კიაფობენ. ვიცი ამ ლამას სპექტაკლში, ხანისგან დატყუებული სპარსელი მზეთუნახავის როლს ასრულებ. იყავი მზეთუნახავი და იცეკვე, იყავი ვარსკვლავი და იკაშკაშე, მაგრამ თუ კი მაყურებლის მადლობამ და აღტაცებამ დაგათროს, თუ მორთმეული ყვავილების სურნელებამ თავბრუ დაგასხას, განმარტოვდი სადმე კუთხეში და ჩემი წერილი წაიკითხე, ყური მიუგდე მამაშენის ხმას. მე მამაშენი ვარ ჯერალდინა, მე ჩარლი ჩაპლინი ვარ, ჩარლი ჩაპლინი. იცი კი, რამდენჯერ დამთენებია შენ სასტუმალთან, სულ პაწია ზღაპრებს გიყვებოდი, ხან მძინარე მზეთუნახავისას, ხან ბოროტი გველეშაპისას, ხოლო როცა ჩემს ბებერ თვალებს ძილი წამოეპარებოდა, დავცინოდი მას და ასე ვეუბნებოდი, გამშორდი, მე ჩემი გოგოს ოცნებები მეზმანებიან, მე ვხედავდი შენს ოცნებებს ჯერალდინა, ვხედავდი შენს მომავალს, შენს დღევანდელ დღეს, ვხედავდი სცენაზე მოცეკვავე ასულს, ცაზე მოფარფატე ფერიას, მესმოდა, როგორ ლაპარაკობდნენ ხალხში, ხედავთ ამ გოგონას, ერთი ბებერი კლოუნის ქალიშვილია, არ გახსოვთ, ჩარლის რომ ეძახდნენ, ჰო, მე ჩარლი ვარ, ბებერი მასხარა, დღეს შენი ჯერია. იცეკვე, მე ფართხუნა დაკონკილი შარვლით ცეკვავდი, შენ პრინცესას აბრეშუმის სამოსი გმოსავს, ეგ ცეკვა და ტაშის გრიალი, დროდადრო ცაში აქტყორცნის, გაფრინდი იქით, მაგრამ ხანდახან მიწაზეც დაეშვი, შენ უნდა ნახო ხალხის ცხოვრება იმ ქუჩის მოცეკვავეებისა, შიმშილისაგან დაოსებულნი, სიცივითა და სიღატაკით, ათრთოლებულნი რომ როკავენ, მათი ხვედრი, მეც მიწვნევია, ჯერალდინა, იმ ჯადოსნურ ღამეებში, შენ რომ ჩემს ზღაპრებთან იძინებდი, მე არ მეძინა, დავუყურებდი შენ საყვარელ სახეს, ვუსმენდი შენი გულის ფეთქვას და ჩემ თავს ვეკითხებოდი, ჩარლი, ნუ თუ ეს ღლაპი შენ ოდესმე გაგიცნობს, შენ არ მიცნობ მე ჯერალდინა. იმ შორეულ ღამეებში უამრავ ზღაპარს გიყვებოდი, მაგრამ ჩემი ზღაპარი არასოდეს მიამბია. ისიც ძალიან საინტერესო ზღაპარია, ჯერალდინა, ზღაპარი, მშიერი მასხარისა, ლონდონის ღატაკთა კვარტლებში, რომ ღეროდა და ცეკვავდა. მერე კი მოწყალებას აგროვებდა. აი ჩემი ზღაპარი, მე ვიცი, რა არის შიმშილი, ვიცი, რას ნიშნავს უსახლკარობა, ეგ კიდევ რა, მე გამოვცადე დამამცირებელი ტკივილი, მოხეტიალე მასხარისა, რომლის მკერდში მობობოქრე სიამაყის ოკეანე სამოწყალოდ გადაგდებულ მონეტებს უნდა დაეშრო, მაგრამ მაინც, მიუხედავად ყველაფრისა, ცოცხალი ვარ, ცოცხლებზე კი მუდამ ცოტას ლაპარაკობენ. შენ ჩემი გვარისა ხარ, ჩაპლინი, ლამის ნახევარი საუკუნე ეს გვარი მთელს დედამიწას აცინებდა, მაგრამ ის სიცილი რა იმასთან, რაც მე მიტირია ჯერალდინა.
სამყარო, სადაც შენ ცხოვრობ, მარტო ცეკვის და მუსიკის საუფლო როდია. ჯერალდინა, შუა ღამისას, იმ დიდებული დარბაზიდან რომ გამოხვალ, დაივიწყე შენი მდიდარი თაყვანის მცემლები, მაგრამ არ დაგავიწყდეს. ტაქსის მძღოლს ცოლის ამბავი გამოჰკითხო. შეიძლება ცოლი ფეხმძიმედ ყავს და იმის ფულიც არა აქვთ, რომ თავიანთი პირმშოსათვის სახუები იყიდონ. თუ ასეა, ადექი და ჩაუდე ფული ჯიბეში. მე ბანკში ნათქვამი მაქვს, რომ ეს ხარჯები გაგისტუმრონ. სხვას კი მუდამ ყველას ზუსტად გადაუხადე. დრო და დრო მეტროში ჩადი. ქალაქი დაათვალიერე, იარე ფეხით ან ავტობუსით. ხალხს დააკვირდი, ქვრივ ობლებს შეხედე და თუნდაც დღეში ერთხელ მაინც შენ თავს უთხარი. მეც ერთ-ერთი ამათგანი ვარ. დიახ, შენ ერთ-ერთი იმათგანი ხარ, ჩემო გოგონა. ხელოვნება სანამ ცაში ასაფრენად ფრთებს უგოძებდეს ადამიანს, ჯერ ფეხებში ურტყამს. როცა დადგება წამი და იგრძნობ, როგორ მაღლდები მაყურებელზე, მაშინვე გადი სცენიდან. პირველივე ტაქსი დაიჭრე და პარიზის გარეუბნებს მიაშვრე. მე კარგად ვიცნობ ამ უბნებს, იქ ეხელავ მოცეკვავე ქალიშვილებს, შენსავე მსგავსთ, შენზე უფრო გრაციოზულებს, შენზე ამაყებს, შენი თეატრის პროჟექტირების თვალის მომჭრელ ელვარებას იქ ვერსად ნახავ. მათი სცენის პროჟექტორი თვარეა. დააკვირდი, აბა კარგად დააკვირდი, შენზე უკეთ ხომ არ ცეკვავენ. გამოტყდი, ჩემო გოგონა. ცოტას როდი შეხვდები ისეთს, ვინც შენზე უკეთ ცეკვავს, ვინც შენზე კარგად თამაშობს და ეს გახსოვდეს, ჩარლის ოჯახში არასოდეს ყოფილა ვინმე ისეთი ხეპრე, რომ მეტლისათვის უკმეხი სიტყვა ეთქვას, ან სცენის სანაპიროზე მდარი მათხოვრისთვის დაეცინოს. ჩარლი წავა. ჯერალდინა, და შენ იცოცხლებ. მე არ მინდა ოდესმე სიღატაკე გამოსცადო. ამ წერილთან ერთად გიგზავნი ჩეკის წიგნაკს. ხარჯე, რამდენსაც მოისურვებ, ოღონდ გახსოვდეს, 2 ფრანკს, რომ დახარჯავ, შენ თავს უთხარი. მესამე მონეტა, ჩემი არ არის თქო. იგი ეკუთვნის ვინმე სხვას, უცნობს, ვისაც ის 1 ფრანკიც სანადრელი აქვს, მისი პოვნა არ გაგიჭირდება. საკმარისია მოინდომო და ამ უცნობ ხატაკებს ყოველ ფეხის ნაბიჯზე ნახავ. ფულზე იმიტომ გელაპარაკები, რომ კარგად ვიცი ამ დემონის მაცდური ძალა. ჯერალდინა, მე დიდხანს გამოვდიოდი ცირკში და მუდამ შიშით შევცქეროდი ბაგირზე ასულ ჯამბაზებს. მაგრამ აი, რა მინდა გითხრა ჩემო გოგონა, ადამიანს ძირს მყარ მიწაზე უფრო ადვილად შეიძლება ფეხი დაუცდეს, ვიდრე ჯამბაზს იმ ვერაგ თოქზე. შეიძლება ამ საღამოს თვალი მოგტაცოს რომელიმე ბრილიანტის ელვარებამ და მაშინ შენი დაცემა გარდაუვალია. შეიძლება დადგეს დღე და უცხო პრინცის მშვენიერმა სახემ დაგატყოვოს. იმ წუთიდან შენ უცადი მუშაითი ხარ, გამოუცდელებს კი ბაგირი მუდამ ღალატობს. ნუ გაყიდი შენს გულს ოქროსა და სამკაულისთვის. იცოდე, ყველაზე დიდი ბრილიანტი მზეა, ის კი ჩვენ დასაბედნიეროდ ყველას ერთიანად დაგვნათის. ხოლო როცა შამი დაჰკრავს და სიყვარული გეწვევა, გულით შეიყვარე შენი რჩეული. სამუშაო ძნელი გაქვს, ვიცი, სხეულს ციფრიფანა აბრეშუმის ნაჭერი გიფარავს. ხელოვნების სახელით სცენაზე შეიძლება შიშველიც გამოხვიდე, მაგრამ იქიდან კიდევ უფრო უმციკლო და შემოსვილი უნდა დაბრუნდე. მე ბებერი ვარ და ჩემი სიტყვები შეიძლება სასაცილოდ ჟღერს, მაგრამ მაინც ასე მგონია, შენი შიშველის სხეული იმას უნდა ეკუთვნოდეს, ვინც შენს გაშიშვლებულ სულს შეიყვარებს. რა ვუყოთ მერე? თუ ჩემი შეხედულება ამ საკითხზე მოძველებული გამოჩნდება, თუ ასე ჯერ კიდევ 10 წლის წინათ ფიქრობდნენ, ნუ გეშინია, ეგათი წელი ვერ დაგაბერებს. ჯერალდინა, მე მინდა რომ შენ ამ შიშველთა კუნძულის უკანასკნელი ქვეშევრდომი იყო. მე ვიცი, მამებს და შვილებს ნიადაგ ბრძოლა აქვთ ერთმანეთში. მეომე ჩემო გოგონა,
ჩემს აზრებს ეომე, მე არ მიყვარს მორჩილი შვილები და ვიდრე ამ ბარათს ჩემი ცრემლი არ დასდენია, მინდა მჯეროდეს, რომ ეშობა ღამე, სასწაულების ღამეა, მინდა მოხდე სასწაული და შენ მართლა გაიგო ყველაფერი, რაც შენთვის მინდოდა მეთქვა. ჩარლი დაბერდა. ჯერალდინა, ადრე თუ გვიან, თეთრი სასცენო კაბის მაგიერ შავებში უნდა გამოეწყო და ჩემს საფლავზე მოხვიდე. ახლა არ მინდა გული გადკინო, მაგრამ ხანდახან სარკეში ჩაიხედე, იქ მე დამინახავ. შენს ძარღვებში ჩემი სისხლი ჩქებს, მე მინდა რომ მაშინაც კი, როცა ჩემს ძარღვებში სისხლი დინებას შეწყვეტს, არ დაივიწყო მამა შენი, ჩარლი. მე ანგელოზი არ ვყოფილ ვარ, მაგრამ მუდამ ვცდილობდი ადამიანი ვყოფილიყავი. ეცადე შენც, კოცნი ჯერალდინა, შენი ჩარლი. დასასრული. მადლობა რომ გვისმენთ. მომავალ შეხვედრამდე.